ერთადერთი დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტი სამეგრელოს რეგიონში. ზუგდიდის შოთა მესხიას სახელობის უნივერსიტეტი ახალ სასწავლო წელს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი კორპუსით ხვდება. უმაღლესი სასწავლო დაწესებულების ახალი შენობა რამდენიმე სივრცეს აერთიანებს და უნივერსიტეტის 2000-მდე სტუდენტს განათლების მისაღებად თანამედროვე ლაბორატორიებსა და ინფრასტრუქტურას თავაზობს. დასრულებული პროექტი პრემიერმა განათლების მინისტრთან ერთად გახსნა. ირაკლი კობახიძე დადიანების სახლის ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმშიც იმყოფებოდა, სადაც დედოფლისეული სასახლის რეაბილიტაციის პროცესს გაეცნო. ახალი სივრცე სტუდენტების მომავალი წარმატებისთვის ზუგდიდში შოთა მესხიას სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი სასწავლო კორპუსი გაიხსნა. კორპუსი მოიცავს აუდიტორიებს, ლაბორატორიებსა და ადმინისტრაციულ სივრცეებს. შენობაში ასევე მოეწყო უწყვეტი განათლების ცენტრი და ბიბლიოთეკა, რომელიც ემსახურება როგორც სტუდენტებს, ისე უწყვეტი განათლების პროგრამაში ჩართულ პირებს რეგიონის მასშტაბით. 250 სტუდენტზე გათვლილი ახალი სასწავლო კორპუსი საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დაფინანსებით აშენდა და მისი ბიუჯეტი 1,750,000 ლარამდეა. ეს არის ერთადერთი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება ამ რეგიონში, რომელიც ახორციელებს როგორც უმაღლესი განათლების, ისე პროფესიულ პროგრამებს და ორივე მიმართულება არის, რა თქმა უნდა, თანაბრად მნიშვნელოვანი განათლების სისტემისთვის და კონკრეტულად ამ რეგიონში განათლების გავრცელებისთვის. და ეს უნივერსიტეტი ამზადებს კონკურენტუნარიან მაღალკვალიფიციურ კადრებს, რომლებიც რეგიონის წარმატებულ მომავალს ქმნიან და რა თქმა უნდა ეს კადრები მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ ჩვენი ქვეყნის სამომავლო განვითარებაში. ამ ყველაფერს განსაკუთრებულ სახელმწიფოებრივ მნიშვნელობას ძენს უნივერსიტეტის მდებარეობა საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს და ის ფაქტი, რომ სტუდენტების 40% აფხაზეთიდან დევნილი ან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები ახალგაზრდა თქვენი უნივერსიტეტის მისიის გამორჩეულობას რა თქმა უნდა უსვამს. ზუგდიდის უნივერსიტეტი წარმოადგენს ხიდს დროებით ოკუპირებულ აფხაზეთის მოსახლეობასა და დანარჩენი საქართველოს მოსახლეობას შორის. სასწავლებლის ყოველი მესამე სტუდენტი აფხაზეთის მკვიდრია. უნივერსიტეტს უდიდესი წვლილი შეაქვს სამშვიდობო განათლებაში. საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური პროგრესისა და გლობალური მნიშვნელობის პროექტების განხორციელების, მათ შორის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის კვალდაკვალ გაზრდილია მოთხოვნა სხვადასხვა პროფესიის სპეციალისტებზე, რაც უნივერსიტეტის საქმიანობას უფრო პრიორიტეტულსა და ქვეყნისათვის საჭიროს ხდის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რადგან ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტში იხსნება რამდენიმე საგანმანათლებლო სივრცე ახალი, მათ შორის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროფესიული განათლების მხარდამჭერი ახალი სასწავლო კორპუსი, რომელიც უპასუხებს 300 პროფესიულ სტუდენტს 9 საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში. დაინტერესებაც რა თქმა უნდა ძალიან დიდია, რადგან ამ უნივერსიტეტში სწავლობს სამეგრელოს ზემოჩვენის რეგიონში არსებული სტუდენტები. არა მარტო რეგიონში, არამედ არიან სტუდენტები ქუთაისიდან, ბათუმიდან არიან სტუდენტები და თითოეული სტუდენტისთვის უმნიშვნელოვანესი გახდა. თითოეული ახალგაზრდისთვის ახალ სიახლეები რაც იქნება, ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია, იმისგან გამომდინარე, რომ თითოეულ ახალგაზრდას განვითარების ახალი ეტაპი ეძლევა და ახალი შესაძლებლობა. დღესვე პრემიერ-მინისტრი კულტურის მინისტრთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად დადიანების სასახლეთა ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმს ეწვია და დედოფლისეული რეზიდენციის რეაბილიტაციის პროექტის დეტალებს გაეცნო. რეაბილიტაციის შედეგად სრულად გამაგრდება სასახლის კონსტრუქცია, საძირკველი, ასევე რესტავრაცია ჩაუტარდება რეზიდენციის საგამოფენო დარბაზებს და მათ ავთენტური ისტორიული სახე დაუბრუნდება. რეაბილიტაციის პროცესში უფლისწული სასახლისთვის მომზადდება სპეციალური სადრენაჟო სისტემა, რომელიც სასახლის საძირკველს ზედმეტი ნალექისგან დაიცავს. პროექტის საქართველოს ძეგლთა დაცვის სააგენტოს არქიტექტორ-რესტავრატორების, ხელოვნებათმცოდნეების და ისტორიკოსების ჩართულობით მომზადდა და ის 2028 წელს დასრულდება. თავიდან ბოლომდე საფუძვლიანად იქნება რესტავრირებული დადიანების სასახლე. კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ სასახლე არის ჩვენი სიამაყე და რა თქმა უნდა მასის ზრუნვა არის ჩვენი განსაკუთრებული პასუხისმგებლობა. ნიკოსიური სასახლე ფონდ ქართულს მიერ არის გაკეთებული, დედოფლისეულსაც ჭირდებოდა ნამდვილად ეს დახმარება და ამით ვიწყებთ დიდ პროექტს. თბილისში ეს არის ლეონიდის მუზეუმი, ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმი ჩარგალში, ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი საგურამოში, გალაქტიონ და ტიციან ტაბიძეების სახლ-მუზეუმები ვანში. ეს ნიშნავს იმას, რომ დედოფლისეული სასახლის და ამ რეზიდენციის პირვანდელი ისტორიული იერსახის დაბრუნება მოხდება, აღდგება ის უნიკალური ნივთები, რომელიც დედოფლის სასახლეშია გამოფენილი და რეაბილიტაციის შემდეგ დამთვალიერებელი აქ იხილავს აბსოლუტურად სულ სხვა სამყაროს, ისეც როგორიც ეს იყო ეკატერინე დედოფლის დროს.
ყველაფერი ჯანმრთელი და აქტიური ცხოვრების წესისთვის. ზუგდიდში ასევე ახალი სპორტ კომპლექსი გაიხსნა. კომპლექსი მოწყობილია ყველა ასაკისა და ინტერესის მომხმარებელზე გათვლილი ინფრასტრუქტურით. დიდი და პატარა საცურაო აუზები, ტრენაჟორების და ძალოსნობის დარბაზები, რომლებიც აღჭურვილია შეჯიბრებების ჩასატარებლად აუცილებელი ინვენტარით. სპორტული კომპლექსის მშენებლობა აზიის განვითარების ბანკის სესხითა და სახელმწიფოს თანადაფინანსებით 27 მილიონ ლარამდე დაჯდა.